გვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს და 2018 წელს პირველი გადაცემა წილად მერგოდა მიმყავს ჟურნალის ზაზა ჭითანავას. ჩვენი დღევანდელი გადაცემაც ასე ვთქვათ ზოგადი თემატიკით შემოიფარგლება. 2018 წელი და საშინაო პოლიტიკის გამოწვევები, ეს არის ჩვენი სასაუბრო დღევანდელი თემა. ინტერაქტივი შეკითხვების შემდეგი თქვენი აზრით რა გამოწვევები აქვს ქვეყანას საშინაო პოლიტიკაში. ამ თემაზე ჩვენ სასაუბროდ სტუდიაში მოვიწვიეთ ბატონი ზაალ ანჯაფარიძე, დამოუკიდებელი ანალიტიკოსი და გვექნება რამდენიმე სატელეფონო ჩართვა, მაგრამ თქვენი მოსაზრებებისა და პოზიციების მოსასმენად რადიოსმენელებო, ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონები უკვე მზადყოფნაშია, რათა დარეკოთ და თქვენი ვერსია მოგვაწოდოთ, თქვენი აზრით რა შეიძლება იყოს 2018 წლის საშინაო პოლიტიკის გამოწვევები, ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის ნომრებზე 292 11 88 ან 292 11 99 უკვე ველოდებით თქვენ ზარებს, ასევე შეგიძლიათ გამოგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 9177. ბატონო ზაალ, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს რადიო მსმენელს. ბატონო ზაალ, ამ წუთას დაახლოებით 3-5 წუთის წინ პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება და ვეტო დაადო, მოკლედ მოლოდინი დილიდან იყო რასიზამდა პრეზიდენტი და საბოლოოდ პრეზიდენტმა ვეტო დაადო მაუწყებლის შესახებ კანონპროექტს და მოტივირებული შენიშვნებით იგი უკან გაუბრუნა საკანონმდებლო ორგანოს. პრინციპში ეს არის თემა, რომელიც ასე ვთქვათ არის განმაპირობებელი, ალბათ იგივე ამ წლის განმავლობაში როგორ განვითარდება საკითხები, ურთიერთობა და ზოგადად მდგომარეობა მედიის საასპარეზო სივრცეში, როგორი იქნება ფორმირება და რა შესაძლებლობები დარჩება იგივე კერძო მედიის წარმომადგენლებს თუ იგივე საზოგადოებრივ მაუწყებელს. ამ შემთხვევაში საუბარია ტელევიზიაზე, მაგრამ ეს ასე ვთქვათ ამ თემატიკის ვეტო, ასე ვთქვათ გარკვეული ტიპის ამინდის შემქმნელი იქნება ალბათ უახლოეს პერიოდში ქვეყანაში მედიას ფორმირებისა თუ ფორმაციის მიმართულებით გარკვეულწილად. თქვენი აზრით რა შეიძლება, რამდენად შეიძლება ეს იყოს დემოკრატიული, კარგი და ასე ვთქვათ ტენდენცია, ტრენდი აი ამ ვეტოსი, როგორი შეიძლება იყოს უახლოეს პერიოდისთვის? ასე ვთქვათ ამ საკითხის უპირველეს მინდა ვთქვა, რომ პრეზიდენტის ვეტო მოსალოდნელი იყო იმ პოზიციიდან გამომდინარე, რაც მას ჰქონდა ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, ასე რომ ჩემთვის ეს სიურპრიზი არ ყოფილა, იმიტომ რომ პრეზიდენტი შეხვდა სხვადასხვა მოთამაშეებს, ინტერესთა ჯგუფებს და შესაბამისად ჩვენ ვიცოდით მისი დამოუკიდებულება, მისი ადმინისტრაციის წარმომადგენლობას გააჟღერეს ეს, ასე რომ პრეზიდენტმა დაადო ვეტო და შესაბამისად ალბათ პარლამენტი იმსჯელებს ამ ვეტოზე და მე მაგს ასეთი წინათ გრძნობა, რომ ამ შემთხვევაში ცოტა არ იყოს გაჭირდება ამ ვეტოს დაძლევა იქიდან გამომდინარე, რომ თავად საპარლამენტო უმრავლესობაშიც არ არის ერთგვაროვანი დამოუკიდებულება, თუ გახსოვთ ალბათ ეკონომიკის კომიტეტმა არ დაუჭირა მხარი ამ კანონპროექტს. რაც შეეხება საკუთრივ ამ კანონპროექტს და თქვათ იდეას, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს გაეზარდოს დაფინანსება, მიეცეს კომერციული რეკლამის საეთერო დრო და სტარტაპების დაფინანსება, მე პირადად ცოტა არ იყოს ბოლომდე ვერ ჩავხვდი იმ აზრს, თუ რატომ უნდა გქონდეს თქვა საზოგადოებრივ მაუწყებლებს სტარტაპების დაფინანსების საშუალება. კი ბატონო, შესაძლოა კომერციული რეკლამის განთავსების უფლება ერთგვარად რაღაც კუთხით გასაგებია, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებაში იმის განცდა, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომლის რეიტინგის ჯერჯერობით შორს არის თქვა სასურველისგან, იქნებ ჯერ ეზრუნდა იმაზე, რომ აიმაღლებინა აუდიტორის, ტელეაუდიტორის დობა მისი პროდუქციის მიმართ და უკვე შემდეგ თქვა დაეწყო ფიქრი იმაზე, რაზედაც ის ახლა ფიქრობს ამ კანონპროექტის მეშვეობით, რომ მას ექნება რა ახალი საშუალებები.
ნახა თქვენ დამისვით კითხვა თუ ეს როგორ იმოქმედებს სარეკლამო ბაზარზე რა თუ სწორად მედია სარეკლამო ბაზარზე ზოგადად დამოუკიდებელი მედიის განვითარებას რამდენადაც მე ვარ ინფორმირებული გვაქვს ასეთი ზოგადი გათვლებები რომ ეს დააზიანებს სარეკლამო ბაზარს და შეუზღუდავს რეკლამაზე წვდომას მცირე ტელეკომპანიებს. ხა რამდენადაც მე ვიცი ის რეკლამები თანხა იმ რეკლამებიდან რაც უნდა წავიდა საზოგადოებრივ მაუწყებელში იმის დიდი ნაწილი მაინც არ წავა საზოგადოებრივ მაუწყებელ ბიუჯეტში არამედ დარჩება შუამავალი კომპანიებს. აქედან გამომდინარე ცოტა იყოს უფრო კარგი ახსნა ჭირდება თუ რაც აში სჭირდება მაუწყებლობას ეს კომერციული რეკლამა. თუმცა მე მესმის მას აში სჭირდება მას უნდა რომ დამატებითი შემოსავლები მოიზრდოს. მაგრამ აი ეს რომ თქვათ ნეგატიურად იმოქმედებს სარეკლამო ბაზარზე, აი აქედან გამოსავალი რა არის? მე ჯერჯერობით ვერ მოვისმინეს მედია ექსპერტებისგან ანუ ალბათ უფრო მეტი თქვათ ჩაღრმავება საჭირო ამ საქმეში და ასე კომპეტენტური კვლევის დადება რომ ჩვენ გავიგოთ თუ რა დოზით დააზარალებს ეს ინიციატივა ტელესარეკლამო ბაზარს. ესაკებია. ეს იყო ის რამდენიმე წუთის წინანდელი სიახლე, რომელსაც ასე ვთქვათ გამოეხმაურეთ და ახლა კი ასე ვთქვათ ძირითად თემას დაუბრუნდეთ და უფრო სიღრმისეულად ვეცადოთ ამ თემის გაშლა. თქვენი აზრით რა შეიძლება იყოს წლევანდელი 2018 წლის საშინაო პოლიტიკის მთავარი გამოწვევა ან გამოწვევები? მე ვფიქრობ, რომ მთავარი გამოწვევა ალბათ მაინც უკავშირდება ქვეყნის ეკონომიკას, რადგანაც ქვეყნის ეკონომიკაზე არის ფაქტურად დაფუძნებული ძალიან ბევრი რამ თუ ყველაფერი არა, იმიტომ რომ ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა განსაზღვრავს შემდეგ უკვე შიდა პოლიტიკურ სიტუაციას, მოსახლეობის განწყობებს, სხვადასხვა, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ამ მომენტებულ კრიმინალზე, ესეც გარკვეულწილად მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობითაც არის თქვათ განპირობებული სხვასთან ერთად. რა თქმა უნდა, გამოწვევებს შორის შეიძლება დავასახელოთ ის პრობლემები, რაც არის დღეს საპარლამენტო კონტროლის კუთხით აღმასრულებელ ხელისუფლებას და ბოლოდროინდელ მოვლენებმა ჩვენ დაგვანახა, რომ ეს კონტროლი ჯერჯერობით გაცილებით უკეთესის სურვილს ტოვებს. გამოწვევების კუთხით მე ასევე ყურადღებას გავამახვილებდი იმაზე, რომ ალბათ 2018 წელს გაცილებით უფრო მეტი ყურადღების დათმობა მოგვიწევს ტერორიზმის თქვათ მოსალოდნელ საფრთხებთან დაკავშირებით ამ ცნობილმა მოვლენებმა საკმაოდ თვალნათლებ დაგვანახა, რომ ეს საფრთხე ქვეყანაში არსებობს. მე ასევე გამოწვევების კუთხით დავასახელებდი იმას, რომ ჯერჯერობით ჩვენთან ეს პოლიტიკური ელიტები ერთგვარი კრიზისი არის და არ გვყავს ჩამოყალიბებული თვითკმარი პოლიტიკური პარტიები, რაც რა თქმა უნდა პოლიტიკურ ცხოვრებაზე უარყოფით ზეგავლენას ახდენს და ერთ-ერთ გამოწვევად მე ასევე დავასახელებდი, შეიძლება ბევრს ეს პარადოქსულად მოეჩვენოს, მაგრამ ჩვენ ნახეთ თუ როგორი სერიოზული ზიანი მიაყენა ჩვენს სოფლის მეურნეობას ფაროსანას აქვე შემოტევა. მარტო თხილის ინდუსტრია თხილის წარმოება 80 მილიონამდე დოლარის ზარალი განიცადა და თუ შესაბამისად არ იქნა მიღებული პრევენციული ზომები და ეფექტური პრევენციული ზომები, არ არის გამორიცხული, რომ სხვა კულტურებზეც გადავიდეს და ჩვენ სოფლის მეურნეობამ ძალიან სერიოზული ზარალი ნახოს. ასე რომ თუ შეიძლება ითქვას გამოწვევები, ესეც შეიძლება ჩაეთოვოს გამოწვევად, იმიტომ რომ ჯერჯერობით რამდენადაც მე ვიცი რა ფაროსანას წინამდე კი მართალია სოფლის მეურნეობის სამინისტრომ დაბიჯები გადადგა ამ კუთხით, მაგრამ წელს მაგალითად სოფლის მეურნეობის სამინისტრო ვერ დაეხმარება უკვე კერძო ფერმერულ მეურნეობებს, როგორც ეს შარშან მოხდა, ასე რომ ნამდვილად ეს იქნება ჩვენი სოფლის მეურნეობის და მთლიანად ეკონომიკის გამოწვევა.
ეს მართლაც ძალიან მტკივნეული და მნიშვნელოვანი თემა, იმიტომ რომ როდესაც ამ თემაზე მომიწევ მუშაობა და იგივე დასავლეთ საქართველოში ყოფნა, ძალიან ბევრი ბლამის ალბათ ყველა სახლში, თუ ყოველ მეორე მესამეში არა, ზედასართულებზე სადაც თითბოა, უკვე იყრიან თავს. არის ასეთი მოსაზრება, რომ მოწამლავ დღე-ნახევარი სახლში შესვლა არც არის სწორი, იმიტომ რომ მავნებელია ორგანიზმისთვის და თუნდაც ამ ლოგიკით ძალიან ბევრი არ წამლავს. მეორე მხრივ ცოტა ვიღაცებისთვის გარკვეულწილად მიუწვდომელია ეს საწამლავის და ქმნის ეს გარკვეულ პრობლემას და სერიოზულ საშიშროებას თქვენ მართალი ბრძანეთ და ხაზგასასმელი მომენტია, რომ გამოწვევებში ეს პრობლემა იქნება ალბათ ყველაზე ნიშნულოვანი და სასწრაფოდ გადასაწყვეტი. ეკონომიკურ გამოწვევებს, რა თქმა უნდა, 2018 წელს ჩვენ გველოდება საპრეზიდენტო არჩევნები და ეს ალბათ გარკვეულწილად პოლიტიკურ ტემპერატურას ცოტათი მაინც აწევს. რაც შეეხება პოლიტიკურს, ახლა ბატონი გიო ხუხაშვილი ხაზზე ექსპერტი პოლიტიკის საკითხებში, თუ შეგიძლიათ ყურსასმენ მოვიგოთ ბატონო ზაალ და მოვისმინოთ, ასე ვთქვათ, ბატონ გიას მოსაზრება ჩვენ კონკრეტულად ამჯერად საღამოშვიდობისა ბატონო გია. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და გვერდობით პირდაპირ ეთერში. ჩვენ გადაცემის ვუსმენთ ერთმანეთს შარშანდელი წლის ბოლო შემაძებელ გადაცემაში, ასე ვთქვათ, თემა ჰქონდა წლის თემები და თქვენ ასე ვთქვათ კახი კალაძეზე ისაუბრეთ და ეს თემა მერია და ახალი მერი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პოლიტიკური საკითხია და 2018 წლის საშინაო პოლიტიკის გამოწვევებში რა ნიშას და რა პროცენტს მიანიჭებდით, ასე ვთქვათ, იმ სიახლეებს, რომელსაც ველოდებით იგივე მერიაში, იმიტომ რომ დედაქალაქის მუნიციპალიტეტში განვითარებული მოვლენები, ასე ვთქვათ, ზოგადად ქვეყანაზე გარკვეულწილად ზემოქმედებს და ქვეყნის შიდა პოლიტიკურ ატმოსფეროს რამდენად შეუწყობს ეს ხელს იმ მხრივ, რომ ჩვენ ველოდებით ოპტიმიზაციას სიახლეებსა და ასე შემდეგ. Ну, ხარსაკის ორი განზომილება, ერთი არის წმინდა მენეჯერული განზომილება, ქალაქის მართვის, ესე რომ ვთქვა და მეორე პოლიტიკური განზომილება. რაც შეეხება რომლების ბუნებრივია ურთიერთკავშირშია და ერთმანეთს ავსებენ, მაგრამ მაინც ესე რომ ვთქვა საცალკე განსაკუთრებელია ჩემს აზრით. რაც შეეხება მენეჯერულს, აქ ჯერჯერობით ფორმირების ეტაპზეა ეს ყველაფერი. რა გზავნილებით მოვისმინეთ ჩვენ თბილისის მერისგან, მე მაინც საკრიტიკო ამის არაფერი არ მაქვს პირიქით, საკმაოდ პოზიტიურად უყურებ, იგივე აი თუნდაც დღეს გაცხადებულ ცვლილებებს სტრუქტურული რეფორმირების თვალსაზრისით, ეხ კომისიების გაუქმებაზე არაფერს არ ვიტყვი, ეს აბსოლუტურად ნორმალური ნაბიჯებია ჩემის აზრით და თვითონ მენეჯმენტში ბევრ მართვაში ბევრ ამას ამარტივებს, იქ ფორმალურ ესე რომ ვთქვათ ისეთ საერთო მიმართულებებს ამსხვილებს ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში და ხო არა იქნება მე ვნახოთ, ასე რომ ეს ყველაფერს პოზიტიურად უყურებ. იგივე ურბანული მიმართულება და არქიტექტურის სამსახურის გამიჯნაც ესეც საკმაოდ ლოგიკური ნაბიჯია ჩემის აზრით, იმიტომ რომ ეს ინტერესები ხშირ შემთხვევაში ერთმანეთს უპირისპირდება და აქ ორი სხვა ქუდის ქვეშ, ანუ გარკვეული შიგა კონკურენციის, შიდა დისკუსიის პრიზმაში რო შევხედოთ, მე ვფიქრობ, რომ ეს ინტერესთა კონფლიქტი მათ შორის ფორმით უფრო დასაშვები და მისაღებია ქალაქის ინტერესები და გამომდინარე. ასე რომ მენეჯერული თვალსაზრისით ეს ყველაფერი არის კარგი განაცხადი, მაგრამ ის რომ კარგი მანქანა ყავს, თავისთავად რა თქმა უნდა არნიშნავს, რომ ის მანქანა კარგად ივლის, იმიტომ რომ კარგად რო იაროს კარგმა მანქანამ, იმას კარგი მძღოლი სჭირდება. ეხლა მართვაში რა თვისებებს გამოავლენს კახი კალაძე და მისი გუნდი აი ამ რეორგანიზაციის შემდეგ, ეს უკვე უნდა ვნახოთ, ხო? ეხლა მე გასაგებია ეს, რა თქმა უნდა, მომავლის საკითხია. პოლიტიკოსი და ვერც არ ზედმეტი ოპტიმიზმი არ მინდა რომ გამოვხატო. რაც შეეხება პოლიტიკურ წონას, კახი კალაძის და მისი გუნდის და მერიის თუნდაც აი ამ მომავალ პოლიტიკურ ბატალიებში კი ეს შეიძლება იყოს საინტერესო, იმიტომ რომ ეს არის ქართული ოცნების წიაღში ფაქტობრივად ერთადერთი ჯგუფი, რომელსაც თეორიული შანსები აქვს რაღაც დამოუკიდებელი პოლიტიკური
თამაში აწარმოოს საომავლოდ, ხო? ჯერჯერობით ამის თქმა ძნელია, მაგრამ თეორიული შანსები რა თქმა უნდა აქვს. სამ დაგემშვიდობებით ერთ კითხვას დაგისვამთ თუ შეძლებთ რომ მოკლედ მიპასუხოთ. თქვენი აზრით რა შეიძლება იყოს ყველაზე მაქსიმალურად ოპტიმალურად გამოკვეთილი გამოწვევა წელს საქართველოსთვის? მე ვფიქრობ, რომ წელს არის ორი მთავარი გამოწვევა. ერთი ეს არის, და მთავარი ეს არის სოციო-ეკონომიკური პრობლემატიკა, ეს არის დასაქმების პრობლემები, მაღალი სოციალური რისკები, რისი გადაწყვეტის მოკლე გზები არ არსებობს და ეს ამ მხრივ ხელისუფლება სერიოზული დისკომფორტი ელოდება წინ, საპრეზიდენტო არჩევნების პრიზმაში რო გავხედოთ ამას ყველაფერს და მეორე, რამაც აშკარად იჩინა უკვე წლის ბოლოს თავი, ეს არის მოსავალნელი ტერორისტული რისკები. ჩვენ გვეგონა რომ ჩვენ ამ რუქაზე, ტერორისტულ რუქაზე თითქოს არ ვიყავით და ერთ-ერთ უსაფრთხო ზონად ვითვლებოდით, მაგრამ როგორც ჩანს ეს რისკი საკმაოდ რეალურია და მე ვფიქრობ ეს არის მეორე მთავარი გამოწვევა. დიდ მადლობას მოგახსენებთ ბატონო გია. ბატონი გია ხუხაშვილი, ექსპერტი პოლიტიკის საკითხებში გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში, სტუმრად კი ბატონი ზაალ ანჯაფარიძე ყავს და დამოუკიდებელი ანალიტიკოსი. ბატონო ზაალ, გადაცემის პირველი ნაწილის დასასრულამდე დაახლოებით წუთ ნახევარი ვრჩება. პრინციპში, როდესაც ზოგადად გამოწვევების ხაზგასმა ვთხოვეთ ბატონ გიას, მანაც ის საკითხები წამოწია, რაზეც თქვენ ჩვენი დიალოგის დასაწყისში და იგივე საპრეზიდენტო არჩევნების პრიზმაში თუ ვეცდებით დავინახოთ ახალი მერი, ეს პოლიტიკური ჯგუფი, როგორი პოლიტიკური განვითარებისა და პოლიტიკური მოთამაშეების განლაგებას შეიძლება ამან შეუწყოს ხელი ზოგადად ქვეყანაში. ჩვენ უკვე ვახსენეთ, რომ საპრეზიდენტო არჩევნები გველოდება წინ. ეს არის საპრეზიდენტო არჩევნები, როდესაც პრეზიდენტს პირდაპირ კენჭის ხრით აირჩევს ხალხი. ეს იმას ნიშნავს, რომ მომავალი პრეზიდენტისგან განსხვავებით, რომელსაც აირჩევს პარლამენტი, მას ექნება ძალიან მაღალი ლეგიტიმაცია. შესაბამისად, ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება თუ ვინ იქნება პრეზიდენტი, თქვათ მის პიროვნებას, მის პოლიტიკურ ბექგრაუნდს, მის თქვათ პოლიტიკურ განბედაობას, თუ შეიძლება ასე ითქვას. ანუ თუ პრეზიდენტი გახდა ქარიზმული პიროვნება, ასეთი პოლიტიკურად დამოუკიდებელი ფიგურა, მიუხედავად იმისა, რომ კონსტიტუციით მას საკმაოდ შეკვეცილი უფლება-მოსილებები აქვს, მას მაინც შეუძლია სერიოზული როლი ითამაშოს ქართულ პოლიტიკაში, იმიტომ რომ მას ექნება ხალხის ლეგიტიმაცია. ხომ მიხვდეთ? დიახ, გასაგებია, აბსოლუტურად მესმის. აქედან გამომდინარე, ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება იმას, თუ რა მოთამაშეები, რა პოლიტიკური წონის მოთამაშეები ჩაერთვებიან ამ არჩევნებში. ჩვენ ჯერ არ ვიცით, თუმცა რაღაც წინასწარი მონახაზები უკვე არის, მაგრამ მოდი ჯერ დავალოდოთ, სანამდე მოაწევს ის დრო, როდესაც უკვე კანდიდატები დასახელდებიან. როგორც წესი საპრეზიდენტო ადრევია ამაზე საუბარი და ას პროგნოზების კეთება შეგვიძლია. გასაგებია, მესმის აბსოლუტურად, უბრალოდ იმედი დავიტოვოთ იმისა, რომ ახალი სახეები და რეალურად ახალი ადამიანები ეცდებიან ხალხს შესთავაზონ სამომავლოდ მოქმედი და რეალური პროგრამები. შექმნის საამისო პირობებს მმართველი პარტია. მე აზრით საჭიროა, ასე ვთქვათ, ამის ხელშეწყობა და ზოგადად საზოგადოება უნდა იზრდებოდეს ამ მიმართულებით. აბსოლუტურად გეთანხმებით. სურვილი ასეთი იმედი გვაქვს, რომ გამართლდება. მოკლედ გადაცემის პირველი ნაწილი მივახლოვდა დასასრულს და რამდენიმე წუთიანი სარეკლამო პაუზის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვიქნებით და განვაგრძობთ საუბარს თემაზე 2018 წელი და საშინაო პოლიტიკის გამოწვევები. კვლავ პირდაპირ ეთერშია გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს 2018 წლის პირველი გადაცემა ჩვენ დავუთმეთ თემას სახელწოდებით 2018 წელი და საშინაო პოლიტიკის გამოწვევები. ინტერაქტივის კითხვა არის ასეთი: თქვენი აზრით რა გამოწვევები აქვს ქვეყანას საშინაო პოლიტიკა? 2921188 2921119 ამ ნომრებზე დაგვირეკეთ და მოგახსენეთ თქვენი აზრი თუ რა შეიძლება იყოს ქვეყნისთვის მთავარი გამოწვევები წელს და გარდა ამისა შეგიძლიათ ასევე გამოგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 9778 გზავნის ღირებულება თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს შეესაბამება. ბატონი ზაალ ანჯაფარიძე დამოუკიდებელი ანალიტიკოსი ყავს სტუმრად ეთერში და როგორც მანიშნებენ თორცები მსმენელი ახაზზე მოვირგოთ ყოს ასმენი ბატონო ზაალ და მოусმინოთ მსმენელს საღამოშვიდობისა.
გამარჯობა ბატონო. გამარჯობა გისმენთ. მოკლედ ჩამოვაყალიბეთ კითხვით თუ შეიძლება. დიდი მადლობა ჩვენ ძილობთ. მასთან ერთად და ეს კითხვა მას ბატონ ზაალ თქვენთან. სახელმწიფოს გამოწვევა არის მე მგონი წელს ის რითი დასკვნა დაიდო წლის ბოლოს და რასაც გამოეხმაურა პატრიარქი თავისი ეპისტოლეში. ანუ ცოვავე დემოგრაფიული პრობლემა, უმუშევრობა, ნარკომანია და პლუს ამას კიდე ჩვენ როგორც ვიცით კორუფციის кейსი, რომელიც მოვიდა ხელისუფლებას არჩევნების შემდეგ. აი, როცა ხელისუფლება ესეთ სიტუაციაში აღმოჩნდა ექსპერტების თან მიმართებაში გულგრილობით, რასაც სხვა ექსპერტებიც თემურ გიორხელიძე, ლია ელიავა, მიხეილ ჯიბუტი, ატა კოგვაშვილი და ასე შემდეგ. და პრაქტიკულად სახელმწიფო აქცია მოსახლეობის მკვლელ მექანიზმად, ანუ სიძალიანობა გააქტიურა. როგორ გონიათ მე წელს რითი შეიძლება მოერიოს ამას, როცა წლის ბოლოს ყველაფერი გაუძვირა მოსახლეობას და თვითონ კიდევ აღტრომლოთ გასაგებია, დიდი მადლობა. კითხვაც გასაგებია, მაგრამ ანუ თქვენი აზრით, ესე იგი გამოდის, რომ მთავარი გამოწვევა მსმენელის აზრით იქნება ის, რომ არის ასე ვთქვათ სოციალური მდგომარეობა ქვეყანაში და ჩვენ ამ თემაზე ასე ვთქვათ ვისაუბრეთ. სოციალური მდგომარეობაც არის და ყველა ის პრობლემა, რაც ჩვენ პატრიოტებმა კითხულმა ჩამოთვალა, იგივე ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებული საკითხები, რომელიც ახლა აქტიური განხილვის საგანია, იგივე კორუფცია, თუ გნებავთ, რა თქმა უნდა, ტარიფების მომატება, რომელიც ბუნებრივია მტკივნეულად დაესახება თითოეული მოქალაქის ბიუჯეტზე, მაგრამ ასევე ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ტარიფების მომატება ჩემის აზრით იყო მაინც გარდუვალი პროცესი, იმიტომ რომ ეს პროცესი შედგება სხვადასხვა კომპონენტისგან, მათ შორის ჩვენი ეროვნული ვალუტის დევალვაციასთან, ასევე იმ პროცესებთან, რაც დაკავშირებული არის ამ დარგებში ოპერატორი კომპანიის მიერ გაწეული ინვესტიციასთან. ანუ ძალიან ბევრი ფაქტორი ზემოქმედებს იმაზე, რომ ახლა ეს ტარიფი იყოს გადახედილი, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ოდესაც ასეთი ეკონომიკური კატაკლიზმები ხდება ქვეყანაში, ტარიფი ვერ იქნებოდა შენარჩუნებული იმ დონეზე, რა დონეზედაც ის იყო თქვა რამდენიმე წლის უკან. პრობლემა ის იყო, რომ ხელისუფლება როგორც ჩანს, მაინც ვერ მოახერხა სწორი კომუნიკაცია მოსახლეობასთან, რომ აეხსნა თუ რით არის გამოწვეული ამ ტარიფების თქვა მომატება და ამიტომაც ეს განცდა დარჩა საზოგადოებაში, რომ ხელისუფლება აძვირებს ტარიფებს და თვითონ კიდევ იზრდის ხელფასებს. პრინციპში აქ მთავარი პრობლემა ბატონო ზაალ, ალბათ დამეთანხმებით არის იმაში, რომ გარკვეული ტიპის ტარიფები არის ხელოვნურად, ასე ვთქვათ, დაჭერილი ტარიფების ღირებულება, რაოდენობა და რეალობას ნაკლებად შეესაბამება, მაგრამ თავის დროზე მთავრობა, რომელიც ახლა არის უმაღლეს ეშელონებში, ის მისი წინასაარჩევნო ლოზუნგი იყო სწორედ ტარიფების დაკლება. ეს ნაკლებად გამოვიდა და ტარიფების მომატება კი გამოვიდა და ალბათ მართლა სწორი ხაზგასმაა, რომ განმარტება იყო მეტი საჭირო საზოგადოებისთვის. როდესაც პრემიერ-მინისტრი ხუხაშვილი გამოვიდა პარლამენტში, მან აღიარა, რომ წინასაარჩევნო გაიცა ზედმეტად ოპტიმისტური დაპირებები, მე კარგად მახსოვს. ეს ალბათ თავრობაშიც კარგად იცოდნენ სამთავრობოდ. შეცდომა და ახლა თავრობა შეიძლება ითქვას იმ კი სამ შეცდომის შედეგს, როდესაც მოსახლეობას გაუჩინა მაღალი მოლოდინები და შესაბამისად ეს მოლოდინები პრინციპში ეს ყველაზე მტკივნეულია იგივე იმ სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე. როდესაც ქვეყანაში არის, აი, რომ მივაბათ ერთმანეთს ლოგიკურად, როდესაც ქვეყანაში არის უმუშევრობის მაღალი დონე, როდესაც თუნდაც საშუალო შემოსავალი, საშუალო სტატისტიკური ოჯახის არ არის ისეთი მაღალი, რომ მან იულად შეძლოს ამ მომატებული ტარიფის დაფარვა, რა თქმა უნდა ეს უტყავს ბიუჯეტს. ჩვენი საშუალო სტატისტიკური მოქალაქის აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს იწევს სოციალური უკმაყოფილების რაღაც თქვა დონეს, მაგრამ მე ჯერ არ მახსოვს, რომ თქვა ჩვენთან ამ სოციალური უკმაყოფილების და ტარიფების მომატების გამო მოსახლეობა ქუჩაში გამოსული იყო. მაშინ ჩვენ გვახსოვს, რომ სომხეთში მაგალითად ამისი როგორი
საპროტესტო აქციები გაიმართა, როდესაც ერთჯერადად მოიმატა ტარიფმა. ხო? ეს არის, ხო, ანუ ეს არის საზოგადოების განსხვავებული დამოუკიდებლობა. კი, რა თქმა უნდა, არის ეს პროტესტი, მაგრამ ჯერჯერობით და საბედნიეროდ ეს პროტესტი ქუჩაში არ გამოდის. ნუ იმედი ვიქონიოთ, რომ ასე არ იქნება და მთავრობა ამ ყველაფრის გათვალისწინებით არ შექმნის იმ მდგომარეობას, რომ პირიქით შექმნის სიტუაციას. საღამომშვიდობისა, გისმენთ, მსმენელია ხაზზე მორიგი, როგორც მათყობინებენ? საღამომშვიდობის. მე მაინტერესებს, თუ არის გამყარებული ჩვენი ეროვნული ვალუტა, რაიმე თი ვთქვათ ოქროთი, როგორც სხვა ქვეყნებში, ამერიკაში ვიცი, რომ ესე ყოველ შემთხვევაში და სხვაგან არ ვიცი. ეს თუ იცით თქვენ და თუ გაქვთ ინფორმაცია და ეს RMG Gold-ი რო ქვია და ჩვენი მადნით რო აშენდა. მე მაინტერესებს ძალიან ცოტას რო ტოვებს საქართველოს ბიუჯეტში. ეს საკითხები ვინ უნდა წამოჭრას, ვინ უნდა ესა რა ქვია, მოაწესრიგოს ეს ამბავი, იმიტომ რომ უკვე წლები აქვს ძარცვას სახელმწიფოს ეს ფირმა. და ამას სპეციალურად ეს ხო ეკონომიკის სამინისტროსთან არის არა მიბმული ხა ეს ხო კერძო ვიღაცა არა და სახელმწიფო გამოდის თავისი ხალხის წინააღმდეგ ასე გამოვიდა ხო და ამას ეს ვინ უნდა ვის ევალება ამის მოწესრიგებას. მადლობა ზარისთვის და რადგან დაგვირეკეთ მაშინ კითხვაზეც გვიპასუხეთ. არა. კარგით, ნუ აზრი გამოხატა კონკრეტული. ხო. მსმენელია კიდევ ხაზზე, მორიგი მსმენელია ხაზზე. საღამომშვიდობისა, გისმენთ? ალო, საღამომშვიდობისა. გისმენთ და თუ შეგიძლიათ მოკლედ გითხარით. კი, მოკლედ, ცილით გამოთქვას. დიახ, გაცვლით. რა საკეთებს ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი საკითხები და ხალხის ერთ-ერთი უფლება რაც გვაქვს ხალხის არჩევნების ის პარლამენტი რა ვიცი ვინ ელჩია რა აზრისა მაშინ გააკეთო ნახევრად საპარლამენტო რესპუბლიკა ნახევრად საპრეზიდენტო რატო უნდა ირჩიოს პარლამენტმა თვითონ უარგისები არიან არაფერი კანონი ხალხის საკითხებს მაგათ არ მიუღია. გასაგებია. კარგად. დიდი მადლობა ზარისთვის, გასაგებია თქვენი აზრი, თქვენი პოზიცია. პრინციპში ჩვენი გადაცემა დასასრულისკენ მიდის ბატონ ზაალ და თუ სურვილი გაქვთ, ნუ პრინციპში ეს იყო რეპლიკები და ხალხის აზრია და პრობლემა. ნამდვილად მე ეკონომისტი არ გახლავართ და ვერ გაგცემ ზუსტ პასუხს ამდენად არის ოქროთი უზრუნველყოფილი ჩვენი ეროვნული ვალუტა. ერთადერთი რაც შემიძლია თქვა ის რომ როდესაც შემოვიდა ლარი 1995 წელს ის იყო მიბმული დოლართან ეს რომელსაც დოლარის კურსის მიღება ახდენს გავლენას საქმე ლარის კურსიც. პირდაპირ არა ეს ერთ-ერთი ფაქტორია, ამაზე კიდე სხვა შიდა ფაქტორებიც მოქმედებს, მათ შორის სავალუტო სპეკულაციების სამწუხაროდ და ეს უკვე გასაგებია. სახელმწიფოს ფუნქცია რომ ამას რაღაცნაირად მოუაროს. ზაალ, რადგან უკვე ვასრულებთ გადაცემას, რეზიუმესავით თუ შეგიძლიათ აი ჩვენ მთავარ თემაზე ერთგვარი რეზიუმე გავაკეთოთ და რა შეგიძლიათ აღნიშნოთ, რა არის კიდევ ისეთი თემა, რაზეც არ გვისაუბრია და არის ასე ვთქვათ ხაზგასასმელი, როდესაც ჩვენ წლის გამოწვევებზე ვსაუბრობთ. ჩვენ ბევრი თემა შეგვიძლია მოვიცვათ, ეს არის თუნდაც ეს მზარდი კრიმინალის თემა განსაკუთრებით ახალგაზრდებში ჩვენ ლამის ყოველ მეორე თუ მესამე დღეს ვიგებთ რომ ახალგაზრდებს შორის ხდება ძიმე დანაშაული და ჯერჯერობით ამის პრევენციის მექანიზმებს ჩვენ ვერ ვხედავთ. რა თქმა უნდა პრობლემა არის ასევე დემოგრაფიული პრობლემაც და განსაკუთრებით ბავშვთა სიკვდილიანობა. და თუ თქვენ ნახავთ აი ბოლო პერიოდის სტატისტიკას, ამ ხრი საგანგაშო მდგომარეობა არის და ამ ხრივაც ჯერჯერობით ალბათ საჭირო არის დავინახოთ კვედითი ნაბიჯები ხელისუფლების მხრიდან და რა თქმა უნდა როგორც უკვე არაერთხელ აღინიშნა ეს არის დასაქმების პრობლემა, მთავარი პრობლემა და აქაც ველოდებით რომ 2018 წელს ჩვენ გვექნება რაღაც გარკვეული სურათი იმისა, რომ როგორ აპირებს ხელისუფლება ამ პრობლემასთან გამკლავებას. მე პირადად ამას ველოდები და მაინტერესებს რას გვთავაზობს ჩვენი ხელისუფლება ამასთან დაკავშირებით განსაკუთრებით და რას გვთავაზობს ჩვენი ბიზნესი. იმიტომ რომ სამუშაო ადგილებს ქმნის ბიზნესი, ხო? და რა მთავრობა.
ну, თავარია სწორი სტრატეგია და უღრმეს მადლობას მოგახსენეთ იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ამ მცირე დროში, რასაც შევძელით იმ თემებს გარკვეულწილად შევეხეთ და ჩვენი გადაცემის მიწურულს რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ რადიო იმედი და სოციალური ვებ პლატფორმა ვიხელწერტილიჯი ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას ვახორციელებთ და ასე ვცდილობთ დავეხმაროთ მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება. ახლა ჩვენ გავესაუბრებით ვიხელწერტილიჯის დამფუძნებელს და დირექტორს ბატონ ბორის კიკნაძეს და იგი თავად გვეტყვის იმ ბენეფიციარის ვინაობას, ვისაც ამ კვირაში ჩვენ გვეხმარებით. საღამოშიდოვისა ბატონ ბორის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს სანაოს. თუ შეგიძლიათ გითხრათ, ვინ არის ამ კვირის ბენეფიციარი, ვისაც შეუძლია რომ დაეხმაროს საზოგადოება? Bătănă, am კვირაში we helped radio Imedi's ერთობლივი პარტიის ჩვენ გვინდა დავახმაროთ 32 წლის თანამედროვე სამართალს 2017 წელს დაუდგინდა აუტიზმიანი სიმსივნე და უკვე მარტის თვეში მან ჩაიტარა ოპერაცია და შემდგომ უკვე განაგრძო ქიმიოთერაპიის კურსი. თუმცა მთლიანი მეტასტაზების შოება სამწუხაროდ განხორციელდა და მთლიანი მკურნალობის დასრულებისთვის საჭირო გახდა 14000 ლარამდე ფულის მობილიზება, საიდან 9000 ლარის დაფინანსება მოახდინა სახელმწიფომ. აქედან გამომდინარე, პლუს ამას დაემატა კლინიკის 50%-იანი ფარდაკლებმა, რის შედეგადაც საერთაშორისო შეადგენს 10000 ლარს. ეს ის თანხა, რისი მობილიზება თამატაზე საჭიროა, რომ თამუნამ შეძლო შემდგომი მკურნალობის გაგრძელება და დაგლიოს თავისი ეს დაავადება. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონ ბორის იმისთვის, რომ მოგვაწოდეთ ეს ინფორმაცია და ზოგადად აი ამ თანამშრომლობისთვის უღრმესი მადლობა ვიხელწერტილიჯის დამფუძნებელი და დირექტორი ბორის კიკნაძე გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში და გავაცნო იმ ადამიანის ვინაობა, ვისაც ჩვენ ამ კვირას ვეხმარებით 32 წლის თამუნა დუნდუა. მის დასახმარებლად შეგიძლიათ დარეკოთ ტელეფონის შემდეგ ნომერზე 0917108082. სარეზღირებულება 1 ლარია. დამატებით ინფორმაციისთვის კი შეგიძლიათ ეწვიოთ ვებგვერდს ვიხელწერტილიჯი და დაეხმაროთ დღევანდელ ბენეფიციარს. ამ დროისთვის სულ ეს იყო, დიდი მადლობა. ხვალ კი 17 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში იქნება გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს. მადლობა, რომ ვუსმენდით ერთმანეთს. გაგვიზიარეთ, გაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.